ჩემი დრო მოვიდა. გამომიშვით. დაიცადე გულეჯიბიდან და ამოვიღო. It's alive. Oh, it's alive. It's alive. ყველა სიახლე ჩემთან. დღეს არის თემა ფრინავი პროფილი. Borz Fly Max. თქვენ შეიძლება შემეკითხოთ, რისთვის გჭირდება ნიკა ამდენი სხვადასხვა მოდელი მფრინავი პროფილის? და მე გიპასუხებ. იმიტომ რომ ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისგან და თითოეულ მათგანს აქვს თავისი თვისებები. მაგალითად, Contour Pro LED განათება უყენდება აი ამ სივრცეში და ანათებს კედელს. მაგის სხივი ჩამოდის 5 სანტიმეტრზე. Fly 02 პროფილზე LED განათება დგება ზედა სივრცეზე და ძალიან ლამაზად ანათებს რელიეფურ კედელზე, იმიტომ რომ მაგის სხივები უფრო ქვემოთ ჩამოდის. და მესამე არის Fly 2-ის მოდიფიკაცია, რომელსაც 45 გრადუსიანი კუთხე უკეთდება, LED განათება უყენდება ზემოდან და ანათებს ქვემოთ. მაგრამ ხალხი ხშირად მეკითხებოდნენ, რა ვქნათ თუ უფრო დიდი დაშორება გვინდა კედლიდან, რადგან გვაქვს ჩვენ პანელები. მიესალმე მეფური მფრინავი. ამ პროფილის პლუსი არის, რომ კედლიდან დაშორება აქვს 3 სანტიმეტრი, განსხვავებით ამ პროფილისა, რომელიც არის 2 სანტიმეტრი. თან მოყვება შავი კანტი, რომელიც ფარავს ჩასმულ ჭერს. სხვადასხვა პროფილი, სხვადასხვა ეფექტი. განსაკუთრებული დიზაინის რემონტს, განსაკუთრებული განათების სცენარი სჭირდება, რათა უფრო კარგად გამოხატოთ თქვენი ჩანაფიქრები. ამ ყველაფრის მიღწევა შეიძლება სხვადასხვა დეკორატიული პროფილები. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის სულ რაც მე მაქვს? კიდე სხვადასხვა პროფილები გელოდებათ. გამოიწერეთ ეს არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო და დაგვიკავშირდეთ მითითებულ ნომერზე, რომ ავირჩიოთ რა სცენარი უნდა გამოიყენოთ თქვენ სახლში. რა მიდია, რა მახსოვს რა? გასაჭი ბიჭერი მარტო ბაუერში.